ძალიან მიხარია, რომ ჩემი ცოლი ლიზა ბევირია დღეს აქ ჩვენთან ერთად და კითხვა პასუხი გვექნება უდაბნოს შესახებ უფრო ღრმად ჩასაყვინთად და დასახმარებლად. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე კითხვა, ხომ ასია? და მე სათვალე მიკეთია, რადგან შენ ხელს კამზე გსვავ, ძალიან დაძაბული კითხვები იქნება. შენ გამოიყურები როგორც აღმასრულებელი დირექტორი. ძალიან ოფიციალური ვარ. Კარგით, პირველ რიგში მითხრა მადლობა გადაგიხადოთ. გვიყვარს თქვენგან მოსმენა. გვიყვარს, როდესაც თქვენს კითხვებსა და აზრებს გვიზიარებთ. ეს ძალიან გვეხმარება. ძალიან ვღელავ, რადგან მე შემოგიერთდით, საოცარი სესიები გქონდათ გუშინ. მოკლედ პირველი, ჯონ, როგორ ცნობ, რომ უდაბნოში ხარ? როგორ ხვდები? უდაბნოა, როცა ღმერთი გვაძლევს მხოლოდ იმას, რაც გვჭირდება და არა იმას, რაც გვინდა. და კიდევ ერთი ასპექტი, რადგან უდაბნო ძალიან ფართოა, ლიზა. ყველას უდაბნო განსხვავებულია. ბიბლიის დროინდელი ხალხი უდაბნოში დადიან, დამსკდარი მიწა, კაქტუსები აქვთ, ეს ყველაფერი. ჩვენი უდაბნო ძირითადად სულშია. მე უდაბნოს ასე აღწერდი, როდესაც გონია, რომ ღმერთი შენგან მილიონობით მილით შორსაა. მისი საგრძნობი თანდასწრება არ არის და მისი აღთქმები კიდევ უფრო შორს გეჩვენება. ეს განაისდროა, როდესაც ღმერთი შენ გივიწყებს და თაროზე შემოგდებს, არამედის გამზადებს იმ აღთქმაში შესასვლელად, რაც დაგიდო. მინდა დავუბრუნდე იმას, რაც დასაწყისში თქვი. თქვი, რომ ეს არაცა ღმერთი გვაძლევს იმას, რაც გვჭირდება და არა რაც გვინდა. არადა ბიბლია ამბობს, რომ ღმერთი ზრუნავს ჩვენ საჭიროებებზე და ხანდახან ის, რაც გვინდა, იმას არასრულებს. იმის თქმა ხომ არ გინდა, თუ ღმერთი არასრულებს ჩვენ სურვილებს, მაგრამ ზრუნავს ჩვენზე, ჩვენ უდაბნოში ვართ. არა, აუცილებლად ასე არ არის. თუმცა ეს არის ერთ-ერთი ნიშანი, რომ მე უდაბნოში ვარ. იცი, ღმერთი მათ ყოველდღიურ პურს აძლევდა, მათ მანა ჰქონდათ. საჭიროებებს უკმაყოფილებდა. დიახ, მაგრამ ამას 40 წლის მანძილზე ჭამდნენ. ერთი და იგივე ხე ცხედავდნენ 40 წელიწადი. 40 წელი ერთი და იგივე ტანსაცმელი ეცვათ. მაგრამ ღმერთი ინახავდა მათ და არასდროს შიოდათ. მაგრამ საკუთარი მინდა არ მიუღიათ. აი რატომაა, როცა მათ უთხრა, მართლა რაღაცას ნიშნავდა მათთვის. აყვავებულ მიწაზე შეგიყვანთ, რომელსაც მდინარეები, ველები აქვს. ნაყოფიერი მინდვრები იქნება და ეს იყო, რაც მათ არ ენახათ. ანუ სამართლიანი იქნებოდა გვეთქვა, რომ უდაბნო გვეხმარება ერთგვარი მადა აღვიძრათ. დიახ, ასე ვიტყოდი, მაგრამ რაც ღმერთს განზრახული აქვს, არის რომ უდაბნომ უპირველესად მის დამი გაგვეჩინოს მიდრეკილება. დიახ, ასეა. და შემდეგ შევიდეთ რაღაც სასიამოვნოში, რადგან ის გვპირდება, მას უნდა რომ გვაკურთხოს, მაგრამ ის ჩვენს ხასიათზე უფრო ფიქრობს, ვიდრე ამ წუთიერ კომფორტზე. მახსოვს, ყოველთვის ამბობდი, რატომ უნდა გვინდოდეს აღთქმული მიწა აღმთქმელის გარეშე. დიახ. და მეც ყოველთვის გრძნობდი, რომ უდაბნო არის დრო, როცა აღმოვაჩენთ ჩვენ საბოლოო სურვილსა და მისწრაფებას. ასეა. ეს არის აღმთქმელი და არა აღთქმული. იცი, თუ ჩვენ ამაზე არ გვისაუბრია გაკვეთილებში, მინდა ცოტა მეტად გამოვკვეთო. მე სრულიად გაოცებული ვარ მოსეთი. უყურებ ამ კაცს და მსოფლიოს ყველაზე მდიდარ ერში იზრდება. ანუ დაფიქრდით მის სახლზე, ალბათ სამყაროში ყველაზე ლამაზი სახლია. საუკეთესო საჭმელი აქვს. ყველაფრის გაკეთება შეუძლია, რასაც მოისურვებს. შეუძლია ყველა გოგოს შეხვდეს, ვინც კი მოუნდება მთელს ქვეყანაში. ანუ არ არსებობს არაფერი, რაც მას შეიძლება მოუნდეს და ვერ მიიღოს. დიახ. მაგრამ მოსე, როცა ის ეგვიპტეს ტოვებს, ერთხელაც არ ამბობს, ეგვიპტეში უკეთესი იყო ჩემთვისო და დამაბრუნე უკანო. და ისიც იგივე პირობებში ცხოვრობს, რაშიც ისრაელი. და აქ არის ისრაელი, რომელიც ჯურხმულებში გაიზარდნენ, ნარჩენებს ჭამდნენ. კი, მაგრამ და არც კარგი ტანსაცმელი ჰქონდათ. მათ ხომ პრასი და ხახვი ჰქონდათ? პრასი და ხახვი. ისინი მონები არიან, თუმცა გამოდიან ეგვიპტიდან და მუდმივად ამბობენ, უკან გვინდა დაბრუნება. ახლა რა განსხვავებაა? განსხვავება ისაა, რომ მოსე პირისპირ შეხვდა ღმერთს მაყლოვანთან. ასე რომ, როცა მას ისრაელი გამოჰყავს, აი რატომ მიჰყავს პირდაპირ მთისკენ. ამბობს, ხალხნო, მინდა რომ განიცადოთ რაც მე. მაგრამ როცა ღმერთი მთიდან ჩამოდის, ისინი გარბიან და ამობენ, არ გვინდა, არ გვინდა ეს. მართალია. გვინდა შენელაპარაკო ღმერთს, გვითხრა რასაც ამბობს და მოვისმენთ და გავაკეთებთ. აი რატომ იყო მოგვიანებით, როცა ღმერთმა საბოლოოდ უთხრა მოცეს, იცით რა? და ეს გამოსვლის 39-ე თავში წერია. წადით და დაიმკვიდრეთ მიწა. მე თქვენთან რჩეულ ანგელოს გამოვაგზავნი, მაგრამ მე არ წამოვალ. დიახ. ჩემი თანდასწრება იქ არ იქნება, მოსემ თქვა მაშინ არა? იგივე ღმერთს ისრაელისთვის რომ ეთქვა, მათ გაუხარდებოდათ. რადგან თუ ღმერთის გარეშე ეგვიპტეში აპირებდნენ დაბრუნებას, იმაზეც თანახმანი იქნებოდნენ, რომ აყვავებული აღთქმული მიწა მიეღოთ ანგელოსთან ერთად. ჰო, რჩეული ანგელოზი. დიახ, მაგრამ მოსი ამბობს, თუ შენი თანდასწრება არ გამოყვება, ნუ გამოგვიყვან აქედან. არადა ეს ადგილი არის სიმშრალისა და სიუხვის ნაკლებობის ადგილი. კარგით, ასე რომ მოდით ავიღოთ აბსტრაქტული და პირადი გავხადოთ იგი. ჯონ, რა ისწავლე შენს უდაბნოში? ჩემს უდაბნოს სეზონში მე ვისწავლე, რომ მსახურება, აღთქმები, რომელიც ღმერთმა მომცა ჩემს ცხოვრებაში, არ იყო უმაღლესი რამ. მივხვდი, რომ უმაღლესი რამ მისი თანდასწრებაა.
სასოც არ კვეთით მინდოდა მისი თანდასწრება და როცა იგი ზოგჯერ საკუთარ თავს ავლენდა ხვდებოდი რომ ეს ის იყო რაც ჩემს გულს მართლა სურდა და ისეთი გახარებული ვარ რომ ასე მოიქცა ლიზა რადგან იმდენი ადამიანი მინახავს ვინც მსახურებაში ან თავიანთ მოწოდებაში შედიან ბიზნესია ეს თუ განათლება და ამას კერპათი ხდიან სხვა სიტყვებით ეს ღმერთზე მნიშვნელოვანი ხდება მათთვის და იცი ვფიქრობ სწორედ ამიტომ ვქედავთ ტრაგედიებს მსახურებებში ოჯახებში ბიზნესში განათლებაში ჯანმრთელობაში რადგან ადამიანებს არ უსწავლიათ რომ ჩვენი საბოლოო სურვილი თუ მართლა მორწმუნე ხარ მისთან დასწრებაში ყოფნაა. დიახ და იესო. ეს ჯილდოა. როცა ამაზე საუბრობდი, იესო გამახსენდა. ყოველთვის როცა უდაბნოში იყო, მარხულობდა და მეგობრების გარეშე იყო. სრულიად მარტო და სატანა მოდის და იწყებს მის გამოცდას. ისეთი რამეებიც ცდის, რაც მას წესით დააკმაყოფილებს, მაგრამ ის კვლავ და კვლავ იმეორებს, დაწერილია. და ის ცხად ცხდის, რომ ჩვენ მხოლოდ უფლის სიტყვით ვცოცხლობთ. ჩვენ არ ვცოცხლობთ მხოლოდ პურით და ის ამ იდეას არაერთხელ იმეორებს. იდეას, რომ ღმერთი გვაცოცხლებს. ასე რომ მიყვარს ეს ადგილი, როგორ პოზიციაში უნდა იყოს ჩვენი გული ამ პერიოდის დროს და იმასაც გვეუბნება, საით უნდა ვიხრებოდეთ? როგორი გული უნდა გვქონდეს და საით ვიხრებოდეთ? ვუყურებ დავითის უდაბნოს და ძალიან დაძაბული იყო. ანუ არა უბრალოდ უდაბნოში ცხოვრობს, არამედ ძალიან ძლიერი მეფე. ძლიერ ჯართან ერთად ეძებს მას რომ მოკლან. და მეტიც, ჩემთვის მეტიც ვიდრე უბრალოდ ძლიერი მეფე. ის მამის როლს ასრულებდა და ცდილობდა მის მოკვლას. დიახ, ძალიან დამანგრეველია. და ვფიქრობ, ბევრი ადამიანია, ვინც მიხვდება დავითის მდგომარეობას. დიახ, მაგრამ გადავდოთ მამის ფიგურა, ის მართლაც მამა იყო. დავითი ამბობს, ჩემი მამაა. დიახ, საული მამა იყო მისთვის. დიახ. ასეა. ასე რომ ის მხოლოდ მეფე არ იყო, ის... მისი მამა იყო. ის ავტორიტეტი იყო. სულიერი მამა. ის იყო ავტორიტეტი და შვილისათვის ყველაზე ახლო პიროვნება საურთიერთოდ. ის იყო მეფე და მამა. ის ამ სასახლეში ცხოვრობდა, დაქორწინებული იყო ამ მეფის ქალიშვილზე. ის მამა ჩემია. ასე რომ როგორი გულის მდგომარეობა უნდა გქონდეს, ეს ალბათ ძალიან რთულია. შენ უარ გყვეს, ვერ გაგიგეს, მსხვერპლი ხარ. რა პოზიცია უნდა დავიკავოთ? ყველაზე მშვენიერი რამ დავითში, მისი ფიქრებია უდაბნოს პერიოდში, რასაც ფსალმუნებში გადმოსცემს. ასე რომ, დავითმა თქვა, ფსალმუნთა წიგნში, მან თქვა, ყოველთვის უფალს ვაყენებდი ჩემს წინ. მე მომწონს ეს სიტყვა, ვაყენებდი. თუ ჩვენი ჰაერის კონდიციონერი 72-ზეა დაყენებული და გარეთ ძალიან ცხელა, 86 გრადუსია, ჩვენი კონდიციონერი 72 გრადუსზე შეინარჩუნებს ტემპერატურას. თუ კიკარს გავაღებ, შეიძლება ცოტა დაცხებს, მაგრამ როგორც კიკარს დავკეტავ, კონდიციონერი ტემპერატურას 72-მდე ჩამოიყვანს. დავითი ამბობს, რომ ამ სიტუაციაშია. დიახ, მე უნდა ვიზრუნო ჩემს ყოველდღიურ სიტუაციაზე, უნდა ვიპოვო ქვა, რომელსაც ამაღამ ბალიშად დავიდებ, უნდა ვიპოვო გამოქვაბული, სადაც დავრჩები, მაგრამ როცა ჩემი გონება თავისუფალია, ვუბრუნდები ჩემს გულს, რომელიც მასზეა დაყენებული. აი რატომ ამბობს იგი შენ ხარ ჩემი ღმერთი. ის ამბობს, გულმოდგინედ გეძებ მშრალ და მწყურვალ ადგილას. ასე რომ დავითი ამბობს, მირჩევნია კარისმცველი ვიყო ჩემი ღმერთის სახლში, უბრალოდ მისი მშვენიერება დავიცვა, ვიდრე ვიცხოვრო უკეთურთა მდიდრულ სახლებში. დავითმა დააყენა თავისი გული, თავისი სული სწორად უდაბნოში. იცით, როცა ანდამაც წერდი, მიყვარდა ამისთვის შეხედვა. როგორ ეძახდა დავითი ყოველთვის ღმერთო, ჩემი კლდე ხარ. შენ ხარ ჩემი მიუდგომელი თავშესაფარი. შენ ხარ ჩემი საყდარი, შიმშილობისა და სიმცირის შამს. ის იყო კლდე, რომელიც მიყვებოდა დავითს. ის მიყვებოდა მოსეს და ისრაელიანებს უდაბნოში. ეს იყო დავითი, რომელიც მიყვებოდა კლდეს, რომელიც ჩემზე ამაღლებული იყო მთელ ამ პერიოდში. დიახ, ეს ძალიან კარგია, ლიზა. რატომ გვეჩვენება ღმერთი დადუმებული უდაბნოში? ეს ასეც არის. წრფელები რომ იყოთ ის დუმს. ეს აი ამ რეალურად 45 თავში დაწერა, შენ ხარ ჩემი ღმერთი დაფარული. რატომ ფარავს თავის თავს, ჩვენს დასაჟელად, არასოდეს. ჩვენს მისატოვებლად, არასოდეს. უფრო დიდი წყურვილი რომ გაგვეჩინოს. თუ კი ქებათა ქება შეხედავთ, სატრფო მოდის კართან დააკაკუნებს და ასული ცოტა ხანს აყოვნებს, რადგან შესაძლოა ვერაფასებს მას. დიახ, თითქოს არაფასებს მას. ან არ ელოდება. დიახ, და როცა ის მართლა მიდის და იქ აღარაა, ყველგან მის ძებნას იწყებს. ხომ არ გინახავთ ჩემი მიჯნური? იგივე საკეთებს ღმერთი ჩვენთან, რადგან იცის, რომ ხორჩი ვცხოვრობთ. შენ იყიდე ახალი მანქანა და ორ კვირაში ის უკვე სიახლე აღარ არის. ხორჩი ვცხოვრობთ. მაგრამ რასაც ღმერთი ამბობს, არის მინდა მიუწვდე შენს გულს. მინდა შენი გულის სურვილები ხორცის სურვილებზე ძლიერი იყოს. ხვდებით ღმერთის მიზანს? დიახ. და დაფიქრდით ამაზე, თუ კი ღმერთი ჩვენს კურთხევას განაგრძობდა დღე და ღამ, განუწყვეტლივ, მაშინ ჩვენ ხომ სულიერ ჩვილებად დარჩებოდით. ღმერთი ამბობს, მინდა გამოვაღვიძო. მინდა გამოვაღვიძო შინაგანი კაცი, გამოვაღვიძო შინაგანი ქალი, რომ გამომყვეს მე, რადგან იცით სწორედ ამაში იპოვი კმაყოფილებას. ასე რომ იგი ამას არაკეთებს იმიტომ რომ ძუნწია, ან ჩვენი გაღიზიანება უნდა,
ჩვენ სასარგებლო თაკეთებს ამას. იცით, მე მახსოვს, როცა ვცდილობდი მევარჯიშა, რა გააკეთა ღმერთმა უდაბნოთი. ჩემთვის უდაბნოები ეს წყნარი პერიოდებია. როცა ღმერთი თითქოს დიახ. ახალ საფეხურს ამზადებს შენთვის. დიახ, ეს კარგია. აი ესაა ჩვენი ჩუმი დრო. დიახ. ასე რომ ეს არის ის ჩუმი დრო, როცა ღმერთი თითქოს გეუბნება. ჰეი, თითქოს არაფერი ხდება. ფარდა ჩამუშვებულია შენ ცხოვრებაზე. ვერ ხედავ რა ხდება, არ გესმის რა ხდება, მაგრამ რეალურად ხედავ დადგმულ სცენას შემდეგი პერიოდისთვის. ასე რომ მიყვარს, რომ იგი გამოიყენებს ამ პერიოდს ჩვენს გამოსაცდელად და ასევე გამოსასარკებებლად. დიახ, ჩემი გონება ახლა უბრალოდ იგიდკენ მიდის, რამოდენიმე თვის წინ მე, შენ და სოფი მაკნატუნაზე რომ წავედით. მახსოვს, იცი, ფარდა დახურეს და უეცრად როცა კვლავ გაიხსნა, თითქოს სასწაული მოხდა. სასწაული? დიახ. თითქოს სასწაულია. ვაუ, სრულიად სხვა ადგილას მოხვდით. კარგი, მშვენიერია. ასე რომ შემდეგი კითხვა, ტრაგედიები და უდაბნო ერთი და იგივეა? იცით, არა. იცი, ტრაგედია. თუმცა შეიძლება იყოს, მაგრამ ყოველთვის? ყოველთვის არა. კარგი. დიახ, მოდი შევხედოთ. გამყოფი ხაზი არსებობს. და იესო ამას ხას უსვამს. ის ამბობს, ქურდი იმიტომ მოდის, რომ მოიპაროს, მოკლას და მოსპოს, და ამ სამყაროში გექნება მწუხარება, რატომ? რადგან ისა ამ სამყაროს ღმერთი. მან თქვა, მე მოვედი, რომ სიცოცხლე გქონდეთ და გქონდეთ უხვად. უდაბნო არა იმაზე, რომ ღმერთი ამბობს, ოჰ, შენ ახლა ტრაგედიაში გაივლი, უნდა გასწავლო ამის მეშვეობით. ეს იმაზეა, რომ ღმერთი ამბობს, მე შენ აგიყვან ახალ ადგილას, რომ მიხვდე, რომ მხოლოდ პურით არ ცხოვრობ. შენ არ ცოცხლობ ამ ფიზიკური სამყაროს გამო. შენ ცხოვრობ იმ სიტყვით, რომელიც ჩემი ბაგიდანაა. ამას ეუბნებოდა ღმერთი ისრაელის ძებს, როდესაც უდაბნოში იყვნენ და იგივეს იმეორებს იესო ქრისტეც. სატანას ეუბნება, არა მხოლოდ პურით აერთითა ცხოვრობს ადამიანი და ნუცდილობ ამით გამომიჭირო ფიზიკური სამყაროთი. ვიცი შიმშილი დაბრუნდება, მაგრამ ღმერთის ძალას არ გამოვიყენებ ჩემი ფიზიკური საჭიროებების დასაკმაყოფილებლად, ის იზრუნებს ჩემზე. და ღმერთი ასეც იქცევა ის ანგელოზებს აგზავნის გამოცდის შემდეგ, შეგიძლიათ ეს დაიჯეროთ. მთავარი მიზანი არის ის, რომ თქვენ გაიაზროთ, თუ რა გსურთ რეალურად. შემეცნება გვაკლია. ჩვენ როგორც ადამიანებს, რადგან ჩვენი ხორცი ყვირის და გარედანაც ზეწოლაა, ჩვენ არ ვიცით, თუ რა გვინდა სინამდვილეში, რა გვინდა მართლა მართლა. და იცით, არაფერი მოგვიტანს ისეთ კმაყოფილებას, რაც არის მისი თანდასწრება. იფიქრეთ იმ სერაფინებზე, რომლებიც მის ტახტთან არიან, გაღადებენ წმინდა, წმინდა, წმინდა. ჩვენ სიმღერაც კი დავწერეთ ამაზე და იცით, ხალხს ეძინება. ჰეი, კარგი სიმღერაა. დიახ, კარგი, შესანიშნავი სიმღერაა, შევთანხმდით. მაგრამ მილენიალებმა უყურეს და თქვეს, კარგია. უკან დააბრუნებენ, ჰილსონგი დააბრუნებს და... დიახ, დააბრუნებენ. მაგრამ ეს ანგელოზები არ წუწუნებენ ღმერთო, უკვე 10 ტრილიონი წელია ამას ვაკეთებ, შეიძლება შევისვენო, მინდა წავიდე და სამყარო სხვა ნაწილებიც ვნახო. არ უნდა სხვა განყოფნა, რადგან არაფერია მთელს ქვეყნიერებაზე, ისეთი, ან უკეთესი. ვიდრე შემოქმედის თანდასწრებაში ყოფნა. ფიქრობ, მთელ ამ ტრაგედიის ამბავში არ გაგივლია, ასე რომ ტრაგედია. კარგი. მაგრამ იცით, ტრაგედია, ტრაგედიებთან მე ასეთი დამოკიდებულება მაქვს. ღმერთი გამოიყენებს ტრაგედიას. კი, ვიტყოდი, რომ ზოგადად ღმერთი არაა ამის ავტორი. მაგრამ ის ავტორი არასდროსაა. არასდროს. დიახ, გეთანხმები. მაგრამ გამოიყენებს მას, ასე რომ ზოგჯერ ვფიქრობთ, რომ ტრაგედია ახალი დასაწყისია. მახსოვს, რომ ჩემთვის, რასაც მე ვფიქრობდი ტრაგედიებზე ურთიერთობებში, თითქოს ღმერთი მეუბნებოდა. მე გამომყავხარ ამ ურთიერთობებიდან, რადგან მარტო უნდა შეგიყვანო ამ პერიოდში. შემძლო ამერჩია და დამენახა ეს პერიოდი როგორც მარტოობის და უარყოფის დრო. მაგრამ ღმერთი ამბობდა, არა, მე ჩემთან მომყავხარ. ასე რომ ვფიქრობ, ღმერთ შეუძლია ტრაგედია გამოიყენოს. ტრაგედია შეიძლება ძალიან ფართო გაგებით განმარტო. არა მგონია. იცი, ბევრი ხალხი ფიქრობს, რომ როცა ბავში კვდება, ან სიმსივნე აქვს ვინმეს, ან რაიმე მსგავსი, ეს იგივე იქნება, რაც უდაბნო? არა. მაშინ... მაგრამ ღმერთ შეუძლია ნებისმიერი სირთულე გამოიყენოს, დიახ, ამაში თანახმავარ. დიახ, შეიძლება გამოიყენოს. დიახ, ის გამოიყენებს ამ სიტუაციას. გეთანხმები, კარგი. თუ თქვენ ან რომელიმე თქვენ ნაცნობთაგანი საუბრობთ სხვა ენაზე გარდა ინგლისურისა და გსურთ ჯონდალის და ბევირების შთამაგონებელი სწავლებების მოსმენა, ეწვიათ ვებგვერდს cloudlibrary.org, უფასო ვიდეო სტრიმინგისა და ჩამოსატვირთი რესურსების საიტი. შეარჩიეთ ენა. შეარჩიეთ რესურსი ფართო ბიბლიოთეკიდან. ელექტრონული ციგნები, ვიდეო შეტყობინებები, აუდიო ციგნები და სწავლებები, სატელევიზიო გადაცემები, ბიბლიები და სხვა. შეიტყვე მეტი. ეწვია ვებგვერდს cloudlibrary.org. კარგი. მოდი ვთქვათ, ვიღაც არის უდაბნოში და თავს ისე ცარიელად და მშრალად გრძნობენ. უბრალოდ დღიური არსებობაა მათი ცხოვრება. როგორ, როცა ასეთ უდაბნოს და სიცარიელის პერიოდში ხარ, როგორ ინარჩუნებ ჯანსაღ ურთიერთობებს ხვებთან? პირველ რიგში ისინი ცარიელები არიან. და იცი, მე
მთლიანად დავფარე ეს გაკვეთილებში, მაგრამ როცა ძალიან ცარიელი ვიყავი ამ პერიოდში, როცა ახალგაზრდულის მწყემსი ვიყავი და Messenger International-ში გადავდიოდი, ეს გარდასვლის პერიოდი 18 თვე, როცა სალოცავად ვიყავი გასული არ დღეს, უფალმა მაჩვენა, რომ იმისათვის, რომ განაახლო ჭურჭელი, მთლიანად უნდა დააცარიელო ტიკი. კონტეინერი, ღვინისგან, მთლიანად უნდა დაცალო იგი. ღვინო ღმერთის მგრძნობიარე თანდასწრებაა და მახსოვს ხედვაში დავინახე ხელი, რომელმაც ღვინის ტიკი ამოატრიალა. და იცით რა, იგი სრულიად ცარიელი იყო. ეს არის, როდესაც სულიწმინდის თანდასწრებას ვერ გრძნობ. კარგი, მაშინ როგორ მემსახურები მე ამ პერიოდში? დიახ, ამის თქმას ვაპირებდი ზუსტად. ეს ქმნის დაუძლეველ წყურვილს, რომ ღმერთი ეძებო. ან ქმნის შიმშილს, რომ ჩემი ხორცი გამოუკვებო. ორიდან ერთ-ერთია, იმიტომ რომ ჩემი სიცარიელე უნდა ამოვივსო. ასე რომ, როცა ამ სიტუაციაში ვარ, სწორი საქციელი იქნებოდა ღმერთის ძებნა დამეწყო. და ბოლოს მაინც ღმერთის ძიებით დაასრულებ, მიუხედავად იმისა, რომ ისეთ სწრაფ პასუხებს არიღებ და მგრძნობიარე თანდასწრებასაც ასე მარტივად ვერ გრძნობ. ეს ძიებას ქმნის, მაგრამ მეორე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამიზნულად გასცე სხვა ადამიანებისათვის. სხვა სიტყვებით, შენ გაეცი. როგორ გასცემ, როცა ცარიელი ხარ? ძუნება მოდის. მინდა საწყალი ვიყო, მინდა ჩემს თავზე ფოკუსირდე. და გუშინ მე ყურადღება გავამახვილე გაკვეთილზე, რომ ვინც მის წინ არსებული სიხარულის გამო გაუძლებს ამ ძალიან რთულ პერიოდს, რაშიც უნდა გაიაროს, როცა ვაგრძელებთ სხვების მომსახურებას და გავცემთ, ეს გვეხმარება, რომ არ ჩავიციკლოთ იმაზე, რაც ჩვენს გონებაშია ან ჩვენშია. მე მჯერა, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც ჩვენ, როგორც მორწმუნეებმა უნდა გავაკეთოთ, არის ის, რომ მოუმართოთ ჩვენი გული მსახურებისკენ. იქნება ეს ღმერთისა თუ ადამიანების. და თუ ასე მოიქცევით, ჯანსაღები დავრჩებით. იცი ჯონ, მახსოვს პერიოდი ჩვენს ქორწინებაში, რაც უდაბნო იყო ჩემთვის. და მე ტიროდი და ვთქვი, ღმერთო, შენ იცი, ისევ გრძნობ, ეს შიმშილობას გავს, ისე ცარიელად გრძნობ თავს, ვერ გრძნობ ამ სიყვარულს, რისი შეგრძნებაც მინდოდა, ან რასაც შენგან ვგრძნობდი და მახსოვს, ძალიან ცხადად მითხრა ღმერთმა, მითხარი, რომ საკმარისი ვარ შენთვის. და ასე რომ... და როცა დავიწყე უფლისთაყვანის სემა, რადგან ვფიქრობ, რომ პრაქტიკული რამ უნდა მივცეთ მათ. რადგან შეგიძლია, უთხრა ემსახურე, მაგრამ თუ არაფერია ცოცხალი შენში, ვერ ემსახურები. ასე რომ, როცა დავიწყე ამის თქმა, რომ შენ საკმარისი ხარ ჩემთვის და მართლა თაყვანს ვცემდი უდაბნოში, მივედი იქ, სადაც ღმერთი ჩემთვის საკმარისზე მეტი გახდა. საკმარისი, რომ სხვებისთვისაც გამეცა. დიახ, და ჩემი პასუხიც ასეთი იყო. შენ იწყებ ღმერთის ძებნას უფრო მეტად, ვიდრე მოძებნიდი უდაბნოში, რომ არ ყოფილიყავი. რომ გავხედო ჩემს განვლილ უდაბნოებს, დრო, რეალური დრო, როცა გავედი, იქნებოდა ეს გარეთ, უდაბურ ადგილას თუ ბიბლიის შესწავლაში, დრო, რომელსაც ღმერთის ძებნაში ვატარებდი, გაცილებით მეტი იყო, ვიდრე მაშინ, როცა ნაყოფიერ ადგილას ვიყავი იქ, სადაც ღმერთმა მომიწოდა. და მე და შენ ძალიან განსხვავდებით, რადგან ჩემთვის ღმერთის ძიება განსხვავდება თაყვანისემისგან. ასეა. თაყვანისემაა, როცა ამას ვაკეთებ. დიახ. ხედავ მას თუ ვერა. და ვფიქრობ, რომ ეს კიდევ ერთი შესაძლებლობაა, რომ ადამიანებმა წაიკითხონ სიტყვა, განაცხადონ აღთქმები, ეძიონ მისი სახე, მაგრამ იგი დაფარულია ამ პერიოდში. და რასაც მე ვაკეთებ, არის გალობით მივიკვლევ გზას უდაბნოში და ვეუბნები მას, ვინ არის ჩემთვის, როგორც დავითი აკეთებდა, მაშინაც კი, როცა ვერ გრძნობ. მოკლედ, უდაბნო ღმერთის გეგმა, თუ შეგვიძლია მას თავი დავახციოთ. დიახ, სრულიად, ყოველგვარი ეჭვის გარეშე. თავს დავახცევთ? არა, ეს ღმერთის ნების შემადგენელი ნაწილია ჩვენ ცხოვრებაზე. თუ არ გვინდა მასთან სიახლოვე და არ გვინდა აღვასრულოთ, რისთვისაც მოგვიწოდა, მაშინ ჩვენ არ გვექნება, უფრო სწორედ, ჩვენ შევძლებთ, რომ გამოვიდეთ უდაბნოდან. იცით, ერთი რამ, რაც გავითავისე, ისაა, რომ არაა საჭირო უდაბნოს ძებნა, სული წმინდა თვითონ შეგიყვანს იქ. როგორც უკვე ვთქვი, იესო მოდის, ინათლება, ღმერთი ამოწმებს მასზე ყველას წინაშე, და ის არ შედის სოციალურ მედიაში და არ ამბობს, ყველანი იერუსალიმში ვცხადდებით, მოდით დიდი ლაშქრობა გქონდეს, იგი მაშინვე წაყვანილია სულის მიერ უდაბნოში, რათა გამოიცადოს ბოროტის მიერ 40 დღე. და იცით, ღმერთი არასდროს დაუშვებს ისეთ განსაცდელს, რომლის გადატანაც ჩვენ არ შეგვიძლია. და ეს ძალიან მიყვარს ეს დაპირება. მაგრამ ეს ღმერთის გეგმაა ჩვენ ცხოვრებაზე. თუ გვინდა გავიზარდოთ და მასთან ახლოს გვინდა ყოფნა, ასე რომ ის, რაც აღმაფრთოვანებს ამ კურსში, ისა, რომ მინდა დავეხმარო ადამიანებს, რომ ამოიცნონ, რომ თავი უარყოფილად არ იგრძნონ, მიტოვებულად არ იგრძნონ, არამედ აღფრთოვანდნენ ასეთი სიტუაციებით,
გუშინ ვისაუბრე ამაზე და ვთქვი, რომ არ მინახავს ადამიანი, რომელიც სპორტდარბაზში მიდიოდეს და ტიროდეს იმის გამო, რომ 10 ფუნტით მეტი საწევა მოუწევს. ის ამით აღფრთოვანებულია. ის ხედავს შედეგს, იცის ის სიხარული, რაც დაუდგება. მას უფრო დიდი ბიცეპსები უნდა, უფრო დიდი ტორსი უნდა, უფრო დიდი მკერდი უნდა. ესაა სიხარული, რასაც მოელის. ეს არის ბუნებრივი ილუსტრაცია, რომ ყოველი ჩვენგანი და იმედი მაქვს ეს კურსი ამას მოემსახურება, რომ დაესახოს ერთგვარი ილუსტრაცია ყოველ ადამიანს, ვინც ამ კურს გაივლის და დაინახონ, რომ უდაბნოს გავლის შემდეგ მის მიღმა არის დაპირებული აღთქმა, უფრო ახლო ურთიერთობა იესოსთან. უკეთესზე ვერაფერზე ვიფიქრებ და იცით, თუ ამ უდაბნოს შუაგულში ვარ. და არის მეფე, რომელსაც ჩემი მოკვლა უნდა, მე კიდე მძინავს და ბალიშად ქვამიდევს. არა. კი, მაგრამ შენ ბალიშზე გძინავს. ახლა დავიძებ საუბრობ. გასაგებია. არა, საერთოდ არ ჩანს თითქოს მე რაიმე კომფორტი მქონდეს გარემოებებისაგან. და იცით, ღმერთ სურს ეს, მას არ უნდა, რომ იმ მომენტში რაიმე ჩვენი ფიზიკური სამყაროდან შეძლოს და ჩვენ მოგვანიჭოს სიხარული. ის ცდილობს თქვას, მე გცვლი შენ, რომ როცა ამ ყველაფერს მოგცემ, სწორად გაუმკლავდე. და კვლავ იტყვი ამას, დავით 12 წლიანი უდაბნო ჰქონდა. საულს არ ჰქონდა. საულს ცრუ თავმდაბლობა ჰქონდა, ღმერთმა თქვა, მე შეგიყვანე უდაბნოში დასამდაბლებლად, დავითი ნამდვილი თავმდაბლობით გამოვიდა იქიდან. საულს ცრუ თავმდაბლობა ჰქონდა, იგი აღჭურვილობაში იმალებოდა. მას არ სურს ეს მეფის პოზიცია, მაგრამ პირველი გამარჯვების შემდეგ მონუმენტს იშენებს და ახლა ფიქრობს, რომ შეუძლია ის გააკეთოს, რაზეც ღმერთმა უთხრა, რომ არ გაეკეთებინა. ეს არის რისგანაც ღმერთი გვიცავს. იცი, საული ძალიან არასაიმედო ლიდერი იყო და დავითი ძალიან საიმედო ლიდერი იყო, ღმერთზე დაიმედებული. ასე რომ აქ ძალიან მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ. არის უდაბნო ღმერთის გეგმის ნაწილი, როგორც ჩვენ ამბობ, დიახ. თუ კი იგი ყოველთვის გეგმის ნაწილია, თუ გინდა გაიცნო ღმერთი და იქიდან უფრო ძლიერი გამოხვიდე, მაშინ ნუეცდები გაიქცე, გაიარე ამ პროცესში. მაგრამ როგორ მიხვდები, როდისაა უდაბნოს დასასრული? როგორ ხვდები, რომ უდაბნო მთავრდება? ის უარესდება. ასე მიხვდები. ბალახზე ისტორია უკვე მოუყევი? დიახ, ეს ისტორია მოუყევი. დიახ. კარგია. ლიზა არ იყო ამ გაკვეთილის ჩაწერისას, მაგრამ ახლაც მახსოვს, როგორ შემოხვედი სახლში. და მოგიყევი. მე კი? მახსოვს შენი რეაქცია. საერთოდ არ ვიყავი ამით გახარებული. მაგრამ თუ კი დავით შეხედავთ, ძალიან დაძაბულად დაიწყო, მაგრამ გრძელდებოდა და უფრო დაძაბული ხდებოდა. ვგულისხმობ, დავითს გამოცდილების ბოლო რამდენიმე წელი თითქმის გაუსაძლისი იყო. ანუ თუ შეხედავთ, რა მოხდა ყამალეკელებთან, რა გააკეთებს ციგლაკში. მათ გაიტაცეს დავითის ცოლები და ხალხი მზადაა მის წინააღმდეგ მობრუნდეს. იცით, უარეს სცენარს ვერც წარმოვიდგენ. 12 წელი უდაბნოში ცხოვრობდი. 400-600 ადამიანი ყავს, რომლებიც შენი უკანასკნელი მეგობრები არიან მთელ პლანეტაზე და ახლა შენს წინააღმდეგ შემობრუნდნენ. შენი ჩაქოლვა უნდათ შენი გადაწყვეტილებების გამო. და ეს უფლით გაიმხნევა თავი და უფალში გაიძლიერა თავი. და რამოდენიმე დღის შემდეგ ის ხდება ხებრონის მეფე, რამდენიმე დღის შემდეგ. იესოსთვისაც უკანასკნელი დღეები უარესი იყო. მართალია, და ამიტომ ვარ დარწმუნებული, რომ ბიბლია მთელ ამ 40 დღეზე არ გვიყვება, არამედ ყველაზე რთულ დღეებზე, იესოს სიცოცხლის ბოლო 3 დღეზე გვიყვება. თუ თქვენ შეხედავთ ამ ყველაფერს და გაიგებთ ამას და მახსოვს რამდენიმე წლის წინ ვქადაგებდი, შენს მოსავალზე ყველაზე დიდი შეტევა მოდის უშუალოდ მოსავლის აღების წინ. გახსოვს, ფლორიდაში პამიდორი დავთესეთ. ისინი ისე ლამაზად იზრდებოდნენ, ჩვენ ისეთი აღფრთოვანებულები ვიყავით. სამკვირაში მოსავალი უნდა ყოფილიყო და ჩვენ დაუბრუნდით ჩვენი მივლინებიდან და ვხედავთ, რომ კალიებმა, აი ამ ხელა კალიებმა, მთელი ჩვენი მოსავალი გადაჭამეს. და იმ მომენტში ღმერთმა დამანახა, რომ ყველაზე დიდი შეტევა მოსავალზე მოდის უშუალოდ მოსავლის აღების წინ. მას არც დათესვა უნდა, მას არც ხნა უნდა, მას უბრალოდ უნდა რომ მოიპაროს. და კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან. იერემია კიდევ ერთ გამოფიტულ მდგომარეობაშია თავისი უდაბნოდან. ის ამბობს ღმერთო, რატომ ხარ ასეთი ბუნდოვანი, რატომ გახდი ჩემთვის? და ღმერთი ეუბნება, თუ კი ჯარისკაცებთან გეკნებოდა პრობლემა, რას იზამდი, როცა ისინი მოვიდოდნენ, ან ცხენები წამოვიდოდნენ წინ? ანუ ღმერთი რეალურად ეუბნება, გამხიარულდი იერემია, უარესი იქნება. ასე რომ, როცა იმ მომენტამდე მიხვალ, რომ ფიქრობ, რომ ერთ ნაბიჯსაც ვეღარ გადადგამ და ეს დამემართა მე, გამოცდილი მაქვს. დიახ, მეც მაშინ ვამბობდი, ღმერთო, ერთგული ხარ. ამ სიტყვების გარდა ვერაფერს ვამბობდი. და რამდენიმე დღე გავა და შენ ხედავ, რომ თითქოს სიცოცხლე ამოხეთქავს და ამით ხვდები, რომ უდაბნოდან გამოდიხარ. თითქოს ერთი დიდი აფეთქება და შემდეგ, როცა ფარდა იხსნება, ახალ სცენას ხედავ. სანამ შემდეგ კითხვაზე გადავალ, მინდა გამოკვეთო, რაც თქვი, თუ კი ვინმეს გამორჩა. როცა ყველაფერი გაუარეს და ერთადერთი რასაც ამბობდი იყო, ღმერთო, შენ ერთგული ხარ. რაღაც არის იმაში, რომ გასასვლელზე ლაპარაკით ამთავრებ, რადგან ერთადერთი რიცი შეგიძლია იყვებო, ღმერთის ერთგულებაა. ესაა შენი ყოველდღიური პური, ესაა შენი წყალი, იგია ეს მანნა.
კარგი, შემდეგი. შესანიშნავი კითხვაა. რას აკეთებ თუკი უკვე შვი ისმაილი? თუკი ის უკვე არსებობს და ის შენ სახლში ცხოვრობს. რას უშვებ იმას? აძლევ ბოთლწყალს და პურს და უდაბნოში უშვებ. არა, ხუმრობ რა თქმა უნდა, შენ იზრუნე ამაზე. თუკი ეს ისეთი რამეა, რაც შეგიძლია მოკლა და სხვაზე არ ექნება გავლენა, მოკალი. ანუ სხვა სიტყვებით ჩვენ ვშობეთ. ანუ ისმაილი პიროვნება არასდროს იქნება. უბრალოდ მინდა გავერკვე. დიახ, ზუსტად ამის ახსნა მინდოდა. ჩვენ ვშობეთ ბევირის მსახურება. სრულად. შენ შობე. დიახ, მე ვშობე. დიახ, შენ. ბევირის მსახურება. და ვცდილობდი ღმერთის გეგმა და ზრახვები ჩემი ძალებით აღმესრულებინა. შენ ყველაფერი ამობეჭდე და არასტორი საფასტო ყუთი გქონდა. და ღმერთმა თქვა მოკალე იგი. მაგრამ მოდი ვთქვათ, რომ მე მართლა გავაკეთე რაღაც ისეთი, რაც სხვა ადამიანზე ან ადამიანთა ჯგუფზე ახდენს გავლენას და ასეთი ისმაილი ვშვი. ახლა შენ უნდა იზრუნო ამაზე. აბრამს უნდა ეზრუნა ამ სიტუაციაზე, ასე რომ შენ უბრალოდ არ ამბობ. იცით, მაგალითად რაც არ მინდა რომ ხალხმა თქვას, არის რომ არასწორ ადამიანზე დავქორწინდი, ასე რომ შორდები და ახლა სწორ ადამიანზე დავქორწინდები. ეს სრულიად არასწორია. კარგი, შენ ადამიანზე ხარ დაქორწინებული დარჩი ქორწინებაში. ღმერთ შეუძლია აკურთხოს იგი თუ პატივისცემ ამ პირობას, ასე რომ ასეთ რამეს ნუ გააკეთებ. ოჰ, შენ ჩემი ქმარი ისმაილი ხარ, ჩემი ქმარი ისაკი სადღაც აქა, ნურც კი წახვალთ აქეთკენ. ეს გაანადგურებს და ანგრევს თქვენ შვილებს, თქვენს ქმარს. კაცებიც უკეთებენ ამას ქალებს. დიახ, არ უარ ვყოფ. ასეა. დიახ, და ამასაც დავამატებდი, რომ კაცები ბევრად უფრო ხშირად უკეთებენ ამას ქალებს, ვიდრე ქალები. უბრალოდ ქალების მხარეს ვარ. იცი, დილი დედაჩემს ველაპარაკებოდი, უთხარი დედა, უბრალოდ მანგრევს, როცა ვუყურებ რა ემართებათ ადამიანებს, როცა მამები არ არიან. და უთხარი დედა მეტიც, დედებიც კი, და მან თქვა დიახ, როცა მამები აღარ არიან, მაშინ ირევა ყველაფერი შვილებში. დიახ, ეს აფუჭებს კავშირს. მაგრამ ღმერთ შეუძლია გამოსწორება. კარგი, დიდებული შეკითხვა. როგორ ხვდებით, რომ ახალი ღვინის ეტაპში შევდივართ? ეს არის სეზონი, როცა ახალი ღვინის სეზონი. საიდან ვიცით? შენ უკვე აღნიშნე, რომ უდაბნოს ბოლოსკენ თითქმის გაუსაძლესი ხდება. უარესი, მაგრამ ნახე რა ხდება. ახლა შენ ცოტა ხნის წინ ახსენე ახალი ღვინის შესახებ. როგორ მიხვდე, რომ ახალი ღვინის პერიოდში შევდივარ? ღმერთის აღთქმა ისაა, რომ ყოველთვისაა აღთქმა. აღთქმული მიწა უდაბნოს მეორე მხარეს. ესაა მისი აღთქმა ჩვენ და მინდა თუკი ერთგულად გავუმკლავდებით უდაბნოს, ანუ არ ვიწუწუნებთ, არ ცოდავთ, არ ვნებდებით ცოდვისაც თურზე, მზერას მასზე ვინარჩუნებთ, ჩვენ ვიკვებებით მისი ერთგულებით, მისი სიტყვით მეტად, ვიდრე ჩვენი აუცილებელი საკვებით. უბრალოდ მიყვარს, როგორ ამბობს ამას იაკობი იობზე. ხედავთ რა იყო უფლის საბოლოო მიზანი იობის ცხოვრებაში, ეს იყო რომ ორ მაგათ ეკურთხა იგი. მომისმინეთ, თუკი უდაბნოში ხარ, არის აღთქმული მიწა. თუ უბრალოდ უსმენ, რას გაჩვენებს ღმერთის სიტყვა ამ კურსიდან, მოდის ახალი ღვინო. ის მოდის, ახალი აღთქმა მოდის, აღთქმული მიწა მოდის. ეს სარწმუნოა, ეს ერთგულია. არ მიგიყვანს ამ პერიოდის ბოლოში, თუკი მისი ერთგული იყავი და იქ სიცარიელე არ დაგხვდება. ასეა, მიყვარს ეს. და კვლავ, ფიქრობ ნაწილობრივ დაამოწმეთ იმ პერიოდში, როცა იცი, რომ ახალი ღვინისკენ მიდიხარ, ძველი ღვინო ამომშრალი უნდა იყოს. ასეა. ცარიელი უნდა იყოს. გვინდა ვისწავლოთ, მათგან ვინც უდაბნო გაიარა. და იესოზე კარგად ეს არავის გაუკეთებია, რა ნიმუში დაგვიტოვა უდაბნოში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ და იცით, არ მჯერა რომ შემთხვევითია, რომ ლუკამაც და მათემაც ჩაწერეს ეს და მგონი მარკოზმაც, თუ არ ვცდები, მაგრამ მან დაწერილი სიტყვა გამოიყენა, რომ ებრძოლა ღმერთის ურჩობის ძუნებისადმი. ხომ ასეა? ასეა. ის ამბობს, დაწერილია. ანუ უნდა ვიცოდეთ რა წერია. დიახ, და აქ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა სტუდენტებმა ეს იცოდნენ. მას არ უთქვამს ღმერთო, გეხვეწები მომაცილე ეშმაკი. დიახ. დააკვირდით, მან პირდაპირ მიმართა ეშმაკს. იცი, მახვილს არ იყენებ უფლის წინააღმდეგ, მას მტრის წინააღმდეგ იყენებ. და ვინ არის მტერი? ის ამ საუკუნის სულია, ამ ქვეყნიერების სული. მას პირდაპირ უნდა დაელაპარაკო. დაწერილია. დაწერილია. ჩემი ღმერთი უზრუნველყოფს ყველა საჭიროებას. დაწერილია. იესო ქრისტეს ჭრილობებში განკურნებული და აღდგენილი ვარ. დაწერილია. დაწერილია, ისაა ჩემი სიბრძნე. ღმერთის სიბრძნე მაქვს. რაც არ უნდა იყოს, არსებობს ღმერთის სიტყვა, რომელიც ამ სიტუაციას ელაპარაკება. იცი, მახსოვს ჯონ, ახლა რომ ლაპარაკობ, მახსენდება, როცა მე და შენ დავქორწინდით, თავიდან ყველაფერი არასწორად მიდიოდა. ავდექით ერთ დილას, ჩვენი მანქანის მინა აფეთქდა გათბობისგან და ყველაფერი ჩემი მანქანის წინასკამზე ეყარა. დიახ, საბურავმა დაიშვა, გენერატორი გამოვიდა მწყობრიდან. იმდენი ფული არ გვქონდა, რომ გარეთ გვეჭამა, მაგრამ არც იმდენი საწვავი გვქონდა, რომ სახლში მივსულიყავით ადილზე. და მახსოვს შენ როკელში მუშაობდი, მე კი ეკლესიაში. დაგირეკებ, ტიროდი და ვამობდი, რა ხდება, წუწუნებდი.
და მე და შენ ტელეფონზე ვლაპარაკობდით და ღმერთის სულმა ორივე მოგვიცვა და მახსოვს მან გვითხრა: მე არ ვდგავარ თქვენსა და თქვენს საჭიროებებს შორის. მან გვითხრა: თქვენ უნდა დაელაპარაკოთ მტერს, რადგან ვამბობდით: ო ღმერთო, რატომ არ აკეთებ ამას ჩვენ დავიღალეთ და ამას ვაკეთებთ და ყველაფერი შეიცვალა. ლაპარაკი დავიწყეთ. ჩვენ დავიწყეთ ლაპარაკი. სიტუაციასთან. ლაპარაკი. ველაპარაკებოდით სიტუაციას ღმერთის სიტყვით და არა ღმერთს, რომ რატომ არ აკეთებ ამას. ჩვენ ვამბობდით: ჩვენ გამოყოფილები ვართ, უმაღლესი ღმერთის შვილები ვართ. ისი ჩვენ ვსაყვედურობდით გამანადგურებელს იესოს სახელით და ვერცერთი იარაღი ჩვენ წინააღმდეგ ვერ მიაღწევს წარმატებას. აღარ ვუყურებდით ღმერთს როგორც შემაყოვნებელს, არამედ როგორც უზრუნველყოფს, მაგრამ მტერს როგორც შემაყოვნებელს. მოკლედ, კიდევ ერთი კარგი კითხვა. ის ამბობს: თუ კი შენი ერთ-ერთი უხეში განმარტებით, უდაბნოში ყოფნა ღმერთის მგრძნობიარე თანდასწრების ნაკლოვანებაა. ეს იმას ნიშნავს, რომ როცა უდაბნოში ვართ, ვერასოდეს ვიგრძნობთ მის თანდასწრებას. არა, საერთოდ არა. იყო მომენტები და არის მომენტები, როცა ღმერთი გაძლევს ოაზის. თუ გაიხსენებთ, ისრაელიანები ელასარში მიდიან და იქ პალმის ხეებია, წყაროებია და ვხედავთ, რომ განახლებების დროა. მაგრამ ღმერთმა იცის, როდის გჭირდება და შემდეგ უკან გაბრუნებს. ასე რომ პასუხია დიახ. პასუხია მართლაც დიახ, იმიტომ რომ იყო დრო, როცა მისი თანდასწრება ძალიან ძლიერი იყო, დიდ ინტერვალებს შორის, როცა უდაბნოში ვიყავი. დიახ, მნიშვნელოვანი პერიოდები. ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდები. ეს დიდებულია. ასე რომ, ესაა რამდენიმე ძალიან დამაფიქრებელი კითხვა და პასუხი. მადლობა. დიდი პატივია. მოიხსენი სათვალეს და დაკითხვას შევწყვეტ. კარგი, მაშინ მოიხსენი სათვალე. კი ბატონო. ჩემთვის დიდი პატივი იყო, რომ დამსვი ამ სკამზე და კითხვები დამისვი, რადგან ძალიან გაფასებ. так хედაв როგორც ქრისტეს ხმას ხეულში დღეს არა მხოლოდ ქალებისთვის, ჩვენთვის კაცებისთვისაც და მინდა მადლობა გადაგიხადო იმისათვის, რასაც აკეთებ. იცი რა, შენ რომ არ ყოფილიყავი ჩემი ქმარი, რომელიც სიცოცხლეზე მენაპარაკებოდა უდაბნოში, ჩემი ცხოვრების ზოგიერთ უდაბნოში, მე დღეს აქ არ ვიჯდებოდი შენთან ერთად. მადლობა რომ ამას აკეთებ. მიყვარხარ.